ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. Ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Ეს ოთხ შაბათია პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი. Მე ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი ვარ. Მიიღებს თუ არა სასამართლო წარმოებაში სახალხო დამცველის აპარატის სარჩელს. Ომბუდსმენის წარმომადგენლები იმ ხუთ საკანონმდებლო აქტს ასაჩივრებენ, რომელიც ნარკოლოგიური გამოკვლევის წესს არეგულირებს. Რომელი აქტი ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, რა არგუმენტები აქვს უჩან ანუაშვილის უწყება, შეკითხვებს სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენელი მიშა შარაშიძე უპასუხებს. Მსმენელს კი შეუძლია დარეკოს ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-99 და გამოთქვა საკუთარი პოზიცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ასევე შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე კანონი რადიო იმედი. რა ვიცით კანონის შესახებ? Როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და თავისუფლება? Მოგესალმებით ბატონო მიშა, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თემა არის საკმაოდ აქტუალური. Მას შემდეგ რაც უკვე ხედავთ არაერთ გამოსვლას ნარკოპოლიტიკის შეცვლასთან დაკავშირებით, საკმაოდ აქტიურად არის არასამთავრობო სექტორი წარმოდგენილი, საკმაოდ აქტიურად არის პოლიტიკოსთა ერთი ჯგუფი წარმოდგენილი. ისინი ითხოვენ რომ მოხდეს დეკრიმინალიზაცია გარკვეული ნარკოტიკული საშუალებების. განსაკუთრებით ალბათ აქტუალობას უფრო მეტად იძენს ეს საკითხი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ხშირად გვინახავს, როდესაც ქუჩაში ადამიანების ერთი ჯგუფი მამაკაცები, რომლებიც პოლიციის შეხედულებით საეჭო გარეგნობის იყვნენ, საეჭო ქცევა ჰქონდათ და გადაყავთ ნარკოლოგიური შემოწმებისთვის ამა თუ იმ დაწესებულებაში. მოდი ჯერ ვთქვათ, რამდენად დიდია პრობლემა? ან პრობლემა რო არ ყოფილიყო სახალხო დამცველის აპარატი არ დაინტერესდებოდა აღნიშნული საკითხით, რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ, რატომ დადგა დღის წესრიგში უკვე აი ამ ხუთი კონკრეტული აქტის შეცვლის საკითხი? იცით, ეს მოგესალმებით პირველ რიგში. ეს არ დამდგარა კონკრეტულად ამ, ანუ დადგა საკითხი მთლიანად სახელმწიფოს ნარკოპოლიტიკის, ასე ვთქვათ, გადახედვის. ჩვენ რამდენიმე წლის განმავლობაში ვაკვირდებოდით, ვიკვლევდით, სწავლობდით ამ თემატიკას, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ პირველი ეტაპისთვის ორი ძირითადი პრობლემა, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, ყველაზე ფალსაჩინო წარმოადგენდა რეპრესიულ ნარკოპოლიტიკას, კერძოდ ეს არის ეგრეთ წოდებული ქუჩის იძულებით ნარკოლოგიური გამოკვლევა და ის, ასე ვთქვათ, არაპროპორციული სასჯელები, რომელიც ეკისრებოდა უშუალოდ ნარკოტიკული საშუალების არაგამსაღებელს, არამედ მომხმარებელს. ამიტომ აი ამ, ასე ვთქვათ, ჩვენი მიდგომის ფარგლებში მომზადდა ორი კონსტიტუციური სარჩელი. პირველი შეეხებოდა, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის იძულებით ნარკოლოგიური გამოკვლევის წესის კონსტიტუციურობას, ხოლო მეორე კონსტიტუციური სარჩელი, რომელიც წელს გაზაფხულზე იქნა შეტანილი საკონსტიტუციო სასამართლოში, ის შეეხება უშუალოდ დეკრიმინალიზაციის საკითხს, ნარკოტიკული საშუალების მოხმარების დეკრიმინალიზაციის საკითხს. გუშინ წინ ორშაბათს ჩატარდა ზეპირი გამწესებელის ხდომა საკონსტიტუციო სასამართლოში. საკონსტიტუციო სასამართლო ამ შემთხვევაში განიხილა მხოლოდ ეს ჯერჯერობით პირველი კონსტიტუციური სარჩელი, რომელიც შეეხებოდა ქუჩის იძულებით ნარკოლოგიურ გამოკვლევას, განიხილა მისი დასაშვებობის საკითხი ზეპირი მოსმენით. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ჯერჯერობით დასაშვება არის, ხო? ანუ ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოს ცნობილი. ჩვენ გვაქვს იმედი, იმიტომ რომ გვაქვს საკმაოდ მყარი სამართლებრივი არგუმენტები. აი, არგუმენტებზე მინდა კითხოთ, აი რა არგუმენტებია, რასთან მოდის წინააღმდეგობაში საკონსტიტუციო კომისია სასამართლოს მიმართავთ იმ შემთხვევაში, თუ კონსტიტუციასთან მოდის ესა თუ ის მოხლი წინააღმდეგობაში? ხუთ აქტზეა საუბარი და კონკრეტულად რო გითხრათ, აი რომელი არღვევს კონსტიტუციურ უფლებას ადამიანის? თვითონ ეს პროცედურა, ანუ იძულებით ნარკოლოგიური გამოკვლევის პროცედურა საკმაოდ რამდენიმე ეტაპს მოიცავს. ეს არის პირველი, როდესაც პირი უშუალოდ პოლიციას ქუჩიდან ან თქვა სხვა ადგილიდან გადაჰყავს ნარკოლოგიურ კაბინეტში გამოკვლევაზე. ამის შემდეგ უკვე გამომდინარე იქიდან, თუ რა შედეგი იქნება ტესტირების, ანუ თუ დადგინდება გარკვეული ნივთიერების ბიოლოგიური მასალის ნიმუში არსებობა, მაშინ უკვე საქმეს ეძლევა წარმოება ადმინისტრაციული სამართლდარღვევის
sahit gadaigzamneba sasamartloshi an im shemtkhovesh tu pirs ukve aks dakisrebuli administratsiuli pasukhisgebloba narkotikuli sashualebis mokhmarebaze da am dakisrebuli asvtkat sanktsiis dakisrebidan arari erti tseli gasuli anu khteba ganmeorebiti mokhmareba mokhmarebis shemtkhova asits shemtkhovashi mas ekisreba ukve sanktsiis kodeksis 273 mokhlit gatvalistinebuli pasukhisgebloba rats aris შესაბამისი ჯარიმა, რასაც უფრო ხშირად იყენებენ ან ერთ წლამდე, ასე ვთქვათ, საპატიმრო სასჯელი. ეხა ჩვენ შესაბამისად გასაჩივრებული გვაქვს თვითონ ეს პროცედურა სასამართლომდე, ანუ როგორ ხდება იმტკიცებულებების მოპოვება, რომლის საფუძველზეც მერე მოგვიანებით უკვე ადმინისტრაციული წესით ან სისხლის სამართლებრივი წესით ხდება პირისთვის დაკისრება შესაბამისი სანქციის. პირველ რიგში ჩვენ ყველაზე ასე ვთქვათ დიდ წინააღმდეგობას ვხედავთ საქართველოს კონსტიტუციის 18 მუხთან, რომელიც არის პირადი თავისუფლების ხელშეუხებლობის უფლება, ვინაიდან ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ პოლიციას ყველა კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც გადაყავს პირი ნარკოლოგიურ გამოკვლევაზე, მას არ გააჩნია სათანადო, როგორ ვთქვათ, ასე საფუძველი, ანუ კანონმდებლობით არ არის საფუძველი ისე დადგენილი, რომელიც მაქსიმალურად გამორიცხავდა პოლიციელის მხრიდან თვითნებობის შესაძლებლობას. მაგალითად, ამას აჩვენებს თუნდაც სუბოლო სტატისტიკა, ეს არის 2016 წლის პირველი 6 თვის სტატისტიკა, როდესაც პოლიციის მხრიდან 14000 ადამიანი იქნა ეგრეთ წოდებული იძულების ნარკოლოგიურ გამოკვლევაზე გადაყვანილი, საიდანაც დაახლოებით 3000 დაუდგინდა მოხმარება. ანუ ფაქტიურად 11000 ადამიანი, უდანაშაულო ადამიანი იქნა დაკავებული რამოდენიმე საათის განმავლობაში. ეს არის ძალიან სერიოზული შეზღუდვა თავისუფლების, რომელსაც უნდა ჰქონდეს კონკრეტული მიზანი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ შემთხვევაში ის მიზანი, რომელიც თავისუფლების შეზღუდვის საფუძვლად გამოიყენება, ანუ კონკრეტული პოლიციელი სუბიექტური შეხედულება რამდენად წარმოადგენს პირი ნარკომომხმარებას, კონკრეტული ეჭვის საფუძველზე დაკავება, გადაყვანა, ამაზე ხომ მიმდინარეობდა მსჯელობა იმ მსჯელის ჯანდაცვის კომიტეტის პარლამენტშიც ეს იყო. იქ ტრაშია საქმე ცოტა რთულია გონივრული ეჭვის განმარტება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საქმე შეეხება ნარკოტიკული საშუალების მოხმარებას. მოგეხსენებათ, საქართველოში ეს მოხმარება არ ხდება საჯარო ადგილებში, უფრო ხდება ფარულად. ამიტომ პოლიციელის მხრიდან სხვათაშორის განსხვავება არის იმაში, რა არის მოხმარება და რა არის ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ ყოფა. ნარკოტიკული მოხმარება არ უკავშირდება აუცილებლად თვითონ დაკავების მომენტში პირის ნარკოტიკულ სიმთვრალეს. ანუ ნარკოტიკის მოხმარება შესაძლებელია დადასტურდეს როგორც მეორე, მესამე, რამოდენიმე დღის და ზოგჯერ თვეების შემდეგაც. ამიტომ განსაკუთრებით ასეთ პირობებში, როდესაც პოლიციელს უფლება აქვს თავისი სუბიექტური შეხედულებით გადაწყვიტოს ამ ადამიანმა მოიხმარა თუ არა ნარკოტიკული საშუალება, ეს თავისთავად უკვე შეიცავს ძალიან დიდ თვითნებობის საკმაოდ ფართო საფრთხეს. აი, იმიტომ რომ რას ნიშნავს, თვითონ ნარკოლოგისთვისაც ხშირად რთულია კონკრეტული ნარკოტიკული საშუალების მოხმარების ფაქტის დადგენა, არათუ არაპროფესიონალი, არანარკოლოგი ადამიანის მხრიდან. კი, არსებობს რაღაცა გაიდლაინები, რომელიც გარკვეულწილად ნარკომომხმარების სტერეოტიპის გარეგნულ ნიშნებს აღწერს, მაგრამ ეს შესაძლოა იყოს დისკრიმინაციული მოქალაქის მიმართაც, ალბათ. ხო, ის შეიძლება რაღაც სტერეოტიპში, მაგრამ არ ვიყო ნარკოტიკების მომხმარება. ხო, ძალიან ხშირად ფაქტი ეს, ამას ადასტურებს ის სტატისტიკა, რომელიც გვაქვს, ხო? ანუ 14000 ადამიანიდან მხოლოდ 3000 დაუდგინდა მოხმარება. თუმცა პოლიციის არგუმენტი ალბათ ამ შემთხვევაში და ადამიანების რომლებიც არ ემხრობიან დეკრიმინალიზაციას, იქნება ის, რომ აი 3000 ხო აღმოჩნდა და მაშინ რა ქნას პოლიციამ, თუ მას აქვს გონივრული ეჭვი, რომ კონკრეტული ტიპი არის ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ, არ უნდა გადაიყვანოს, აი რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ არსებობს ეს ნორმა, რომ ნარკოტიკების მოხმარება არის დაჟჯადი ქვეყანაში, იმისთვის რომ იფუნქციონირებს ან ბუნებრივია, ნებაყოფლობით არავინ არ მივა და არ ჩააბარებს ანალიზებს, რომ პოლიციას იქნება აინტერესებდეს.
მდგომარეობაში. იცით რა არის აქ ზოგადად დგება საკითხი იმისთან თუ რა არის დასჯადი. საქმე იმაშია, რომ თვითონ ის პროცედურა, რომელიც ჩვენ გვაქვს გასაჩივრებული, გაუგებარია დასჯადად რასაც ხადებს. 2006 წელს მოხდა თვითონ აი ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსის 45 მუხლის, რომელიც არის ასე ვთქვათ პირველადი სანქცია, რომლითაც არის გათვალისწინებული მისი შინაარსის ცვლილება. თუკი ადრე უფრო ნორმა მიმართული იყო ზუსტად იმის წინააღმდეგ, რასაც თქვენ გულისხმობთ, წეღან, ანუ ნარკომანიის წინააღმდეგ, დღეს ეს ნორმა, ამ ნორმის სამიზნე იქცა კონკრეტული ერთჯერადი მოხმარება. მიუხედავად იმისა, რა მიზნით იქნა მოხმარებული, მაგალითად დაუშვათ არ გამოურიცხავთ, ხო, თეორიულად შესაძლებელი არის, იმის შესაძლებლობა არსებობს, რომ ადამიანმა შემთხვევით მიიღოს ისეთი წამალი, რომელიც მას არ უნდა მიიღო. ანუ არა, ასე ვთქვათ, ნარკოტიკული სიმთვრალის მიზნით, არამედ შეეშალა, ან საზღვარგარეთ მოიხმარა, მაგალითად ჰოლანდიაში მოიხმარა აბსოლუტურად ლეგალურად, ხო, მარიხუანა, და შემდეგ ის ჩამოვიდა, ჩამოსვლა რამოდენიმე დღის შემდეგ იგი დააკავეს, გადაიყვანეს, მას არ აქვს საშუალება, რომ აი ამ სისტემაში თუ მოყვა, დაამტკიცოს ის, რომ მაგალითად არ დაურღვევია საქართველოს ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსი. ანუ ეს არის მიმართული კონკრეტული პიროვნების და არა პრობლემის წინააღმდეგ. პრობლემის როგორ უნდა მოხდეს, თუნდაც ადამიანი, აი ნარკოლოგების ხშირად დაობენ ამ საკითხთან დაკავშირებით, არის ერთი მოსაზრება, არის მეორე მოსაზრება, რომ ნებისმიერი ნარკოტიკული საშუალება, იქნება ეს მარიხუანა, იქნება ეს ეგრეთ წოდებული ბიო თუ უფრო მძიმე ნარკოტიკული საშუალებები, იწვევს მოხმარებას, არ არის ერთჯერადი მოხმარება, იწვევს გარკვეულწილად ადამიანების ზემოქმედებას ცუდი კუთხით ნარკოტიკული საშუალებები. ამაზე ხშირად ნარკოლოგების ერთი ნაწილი ყოველ შემთხვევაში საუბრობს. რა უნდა მოხდეს? გასაგებია, რომ მოიხმარა დაუშვათ ისეთ ქვეყანაში, სადაც არ არის აკრძალული მარიხუანას მოხმარება, მაგრამ ჩამოვიდა საქართველოში და პოლიციელმა ამ შემთხვევაში რა უნდა ქნას? აი გადაიყვანა პირი, რომელმაც მოიხმარა ჰოლანდიაში, მაგალითად ის არ მოიხმარს საქართველოში? თუ არსებობს კანონი, ბატონო შარატო გეკითხებდით, თუ არსებობს კანონი, რომ არის დასჯადი, მაშინ როგორ უნდა დასაჯოს პოლიციელმა? ისტრარი, ეხა როგორ უნდა იყოს, თქვათ, რამდენად სწორია და გამართლებული არის, თქვათ, სასჯელი ამ შემთხვევაში მხოლოდ მოხმარების გამო, ეს ცოტა სხვა საკითხია და ალბათ ამაში უფრო ნაკლებად კომპეტენტური ვიქნებოდი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს ის სისტემა, რომელიც არსებობს. ისტრარი, ყველა ნებისმიერი ადამიანის უფლების შეზღუდვა უნდა იყოს რაციონალური, ანუ რაღაცა მიზნისთვის, რომელიც და იგი უნდა ხორციელდებოდეს რაიმე ლეგიტიმური მიზნისთვის. ეს მიზანი უნდა იყოს საკმარისი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, გადაწონოს ის უარყოფითი მხარე, რომელიც ამ ლეგიტიმური მიზნის მიღწევის საშუალებას გააჩნია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აი ეს 11000 ადამიანის, უდანაშაულო ადამიანის დაკავება არ არის პროპორციული იმ მარიხუანის ერთჯერადი მოხმარების ყოველი შემთხვევის დასჯის. ამიტომ ეს არ არის ის მიზანი, რის გამოც ვთქვათ, გამართლებული იქნება და ათასობით ადამიანის, უდანაშაულო ადამიანის დაკავება მისთვის, ასე ვთქვათ, დაქვემდებარება ძალიან შეურაცხყოფელი და დამამცირებელი პროცედურისა ადმი, ამიტომ ჩვენ უდგებით ასე. ეხლა რაც შეეხება როგორ უნდა განხორციელდეს იმ შემთხვევაში, თუ დაუშვათ საკონსტიტუციო სასამართლო დააკმაყოფილებს ჩვენ კონსტიტუციურ საჩას, ამ შემთხვევაში არა დეკრიმინალიზაციას გულისხმობ, არამედ არ მოხდა დეკრიმინალიზაცია, დააკმაყოფილა ჩვენი საჩა. კი ბატონო, ქუჩის ნარკოტესტირების ეს არსებული სისტემა თუ გაუქმდება და დარჩება, ასე ვთქვათ, ნარკოტიკული საშუალების, ნარკომანიის მიზნით მოხმარება დასჯადად, მაშინ სახელმწიფოს უფრო სერიოზული მუშაობა მოუწევს იმისთვის, რომ თვითონ, როდესაც იგი სუბიექტურად ანუ რომ გამოირიცხოს პოლიციელის, მაქსიმალურად გამოირიცხოს პოლიციელის სუბიექტური შეფასება. უფრო მეტი მუშაობა მოუწევს პოლიციას ქუჩაში, უფრო მეტად მოუწევს იმ ნარკომომხმარებლების, ასე ვთქვათ, შესწავლა და გამოვლენა. ამიტომ ეს სისტემა, რომელიც აქ არის, აუცილებლად შესაძლებელია თვითონ იმ მიზნის თვისაც, რაც არის მაგალითად ნარკოტიკული საშუალების მოხმარება, ნარკომანია, როგორც ასეთი. ანუ ეს
თუ გაუქმდება ეს სისტემა, პოლიცია უფრო მეტად იქნება მომდომებული იმისთვის, რომ ძალიან სერიოზ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უფრო მეტი მტკიცებულება წარმოადგინოს. ეს ამ შემთხვევაში უფრო მიზან შეწონილად მიგვაჩნია. თუ იმ შემთხვევაშიც კი თუ შევთანხმდებით, რომ დეკრიმინალიზაცია არ უნდა მოხდეს და ნარკოტიკული საშუალების მოხმარება უნდა იყოს დასჯადი. რეკლამა და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, თქვენ ახსენეთ, რომ უნდა მოხდეს უკვე წამალდამოკიდებული ან ნარკოტიკული საშუალებებზე დამოკიდებული პირების უკეთესად შესწავლა. ამ შემთხვევაში მე დაუბრუნდების შეკითხვით, არ ხდება მათი მათ მიმართ არასწორი ქმედება, იმიტომ რომ შესაძლოა წარსულში ის იყო ნარკომომხმარებელი, მაგრამ დღეს არ არის და არც მას არ სიამოვნებდეს, მაგალითად პოლიციოს დაემორჩილოს და გადაყვეს ნარკოლოგიურ შემოწმებაზე. რეკლამა და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით სწორედ ამ თემით პირდაპირ ეთერში. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღეს საუბრობთ სახალხო დამცველის აპარატის სარჩელის შესახებ. ომბუდსმენის წარმომადგენლები ხუთი საკანონმდებლო აქტის გაუქმებას ასაჩივრებენ, რომელიც ნარკოლოგიური გამოკვლევის წესს არეგულირებს. ჩვენ დღევანდელი სტუმარია სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენელი მიშა შარასჭე. ბატონო მიშა, რეკლამამდე მე დაგისვით შეკითხვა. თქვენ ახსენეთ, რომ პოლიციას მოუწევს უფრო მეტი არგუმენტების მოძებნა იმისთვის, რომ ადამიანები დავშოთ თქვენი სარჩელი თუ დაკმაყოფილო და გადაიყვანონ ნარკოლოგიურ შემოწმებაზე და ექნებათ ბაზა, ვინც არის ყოფილი მომხმარებელი ან იმყოფება აღრიცხვაზე. ალბათ უკვე ამით იხელმძღვანელებს პოლიცია, ხო? რაღაც ადამიანების გარკვეული კატეგორია, რაღაც კრიტერიუმში ხო უნდა ჩდებოდეს, რომ გადაიყვანონ. ამ შემთხვევაში ხო არ გამოიწვევს ეს იმას, რომ მოხდება მიზნობრივი ჯგუფების უკვე მათი კონსტიტუციური უფლების დარღვევა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის იყო ერთხელ მომხმარებელი ან იმყოფებოდა აღრიცხვაზე, შესაძლოა დღეს აღარ არის მომხმარებელი, აღარ იმყოფება აღრიცხვაზე და უკვე მათი გადაყვანა მოხდეს ნარკოლოგიური შემოწმების კუთხით. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ყველა ვარიანტი პრობლემური იქნება. ამიტომაც ჩვენ ასე არ განვიხილავთ, რომ მხოლოდ პრობლემას მხოლოდ არ ვხედავთ იმაში, რომ ესეთი ნარკოლოგიური გამოკვლევის ესეთი პრაქტიკა, იძულებითი ნარკოლოგიური ტესტირების პრაქტიკა არსებობს. ანუ ჩვენ სხვა მხრივაც ვხედავთ პრობლემას და ამიტომაც არის ჩვენი, ასე ვთქვათ, მეორე კონსტიტუციური სარჩელი, რომელიც შეეხება ზუსტად სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის მხოლოდ მოხმარების ნაწილში მის გაუქმებას და ცნობას არაკონსტიტუციურად. ამიტომ ზოგადად მთლიანად არის ეს სისტემა გადასახედი. ამიტომ ესე არ უნდა ცოტა რთულია, რომ ესე შევაფასოთ. ეს ვთქვათ, რაღაც კრიტერიუმით ხო უნდა იხელმძღვანელოს პოლიციელმა ამ შემთხვევაში? თვით დინებაზე უნდა მიუშვას და ამ შემთხვევაში არის, იცით, ანუ სახელმწიფო აუცილებლად სახელმწიფო ამ საკითხს უნდა არეგულირებდეს. მაგრამ საუბარი არის რაზე? რა ფორმით უნდა, ძალოვანი თუ სამედიცინო სოციალური ფორმით? ანუ ჩვენი სურვილი არის ზუსტად, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს გარკვეულწილად ვაიძულოთ კიდევაც, რომ მან მაქსიმალურად მალე შემჭიდროებულ ვადებში დაიწყოს ფიქრი ამ დაბალანსებული ნარკოპოლიტიკის შესახებ. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ აი ეს ორი კონსტიტუციური სარჩელი არის გარკვეულწილად ესეთი მესიჯი, რომელიც სახელმწიფოს იმ შემთხვევაში თუ დაკმაყოფილდება უბიძგებს, ანუ იძულებულს გახდის, რომ გარკვეული ღონისძიებები განახორციელოს ლიბერალიზაციის მიმართულებით. ამავე დროს ის სადამსჯელო ღონისძიებები, რომელსაც ძირითადად ეხა იყენენ, იცით რა არის? აი სხვადასხვა მხედველობაშია მისაღები ისიც, რომ როგორია დამოკიდებულება სახელმწიფოს. მაგალითად, იმ შემთხვევაში თუ პირი პირველად მოხმარების შემთხვევაში დაიჯება, ანუ მას ეკისრება მხოლოდ ეს სანქცია და ამით მთავრდება სახელმწიფოს ურთიერთობა ამ ადამიანთან. ერთადერთი შეიძლება კიდე გაახსენდეს სახელმწიფოს ეს ადამიანი, თუ პოლიციელი მას ქუჩაში გააჩერებს, მის სახელსა და გვარს გადაამოწმებს და თუ იგი არის იმ სიაში, ამ ადმინისტრაციულ სახელდადებულ პირთა სიაში, ნარკოტიკ, მაშინ შეიძლება ეს გახდეს საფუძველი მისი ხელახალი. ეს არის თუ არა დისკრიმინაცია? რა თქმა უნდა, იცით, აქ კი დისკრიმინაციული მხარიც არის ნამდვილად ამაში. ჩემი აზრით, ნუ ჩვენ ამ ეს საკითხი ჩვენ არ გვაქვს გასაჩივრებული, თუმცა აი ამ სიის არსებობის საკითხი საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას აქვს გასაჩივრებული საკონსტიტუციო სასამართლოში, როდესაც ეს ინახება მუდმივად, ეს ადმინისტრაციული სამართალდარღვევა.
თუ არასებ დასრულდა ზუსტად ჩვენ რო ქონდა პროცესი მაშინ მეორე დღეს იყო მისი არსებითი განხილვა და სავარაუდოდ მალე უკვე ამის თაობაზე ჩვენ ეგრეთ წოდებული საბანკო შავისია სავით არის რომ მიდის ხო დაახლოებით როდის რომელიც ჩვენ აბსოლუტურად გიკეთავს ყველანაირ პერსპექტივას ხო ამიტომ ხო ან რას ვამბობდი რომ თქვა წდება ურთიერთობა ერთადერთი არის აი ეს ზუსტად რა ქვია ისეთი შემხებობა, რომელიც უშუალოდ პოლიციელზე გადის. მაგრამ იმის მაგივრად, რომ მარტო ეს იყოს, თქვა სახელმწიფო რომ ამის უკან, თქვა იგივე იმ 500 ლარის გარდა, ამ ადამიანს რაღაცა თვალსაზრისით დახმარების შეთავაზება მაინც რომ გაუკეთოს, იგივე მკურნალობასთან დაკავშირებით, იგივე რაღაცა სოციალური რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, იმით უმეტეს 55 მუხლი ადმინისტრაციული, რომელიც სასჯელს ითვალისწინებს, მას აქვს შენიშვნა, შენიშვნის პირველ ნაწილში არის აღნიშნული, რომ თუ პირი ნარკოტიკულ საშუალებად ხმარებასთან დაკავშირებით მიმართავს სამედიცინო დაწესებულებას დახმარებისთვის, მაშინ იგი უნდა განთავისუფლდეს ადმინისტრაციული პასუხისგებლობით. დღეობით ეს ნორმა არ იმკვდარი. იმიტომ რომ რეალურად რა მომენტში შეიძლება ხო ადამიანი დაფიქდეს იმაზე რომ მიმართოს ექიმს დასახმარებლად. მათ შორის ეს არის ის მომენტი, როდესაც იგი ისჯება სამართლებრივად, ხო? მაშინ შეიძლება მაშინ მაინც რომ მისცეს სახელმწიფო მარჩევანის უფლება, რომ მან ანიმტურ ან თუნდაც ის 500 ლარი რაღაცა თანა დაფინანსებით. ამაზე მუდმივად მიმდინარეობს საუბარი, ამ ეთერშიც არაერთხელ უსაუბრიათ ნარკოლოგებს, რომ ის თანხა, რომელიც ნარკომომხმარებლებისგან ხდება სახელმწიფოს ხე ამ თანხის ამ ღება ძალიან მიზერული თანხა ხმარდება სწორედ მათ რეაბილიტაციას და ეს პრობლემაა სახელმწიფო მიმართულებით. როგორც ნარკოლოგები საუბრობენ და არაერთხელ უსაუბრიან, აი ძალიან ფაქტიურად არანაირი თანხა არ არის გამოყოფილი პრევენციასთან დაკავშირებით. ანუ პრევენცია აქ იგულისხმება ახალგაზრდობა, სკოლის ბოლო კლასის მოსწავლეები, თინეიჯერები, რომელთანაც არ ტარდება რეალური მუშაობა იმისთვის, რომ მოხდეს ამ მართლა ძალიან არასასიამოვნო და სოციალური თვალსაზრისით საფრთხის შემცველი პრობლემის შექმნისთვის. ანუ იცი რა, ძალიან კომპლექსური საკითხია. ბევრი მიმართულებით უნდა განხორციელდეს რეფორმა. იცი რა, ჩვენ სახელმწიფო ცოტა რაღაცნაირი ესეთ საოცარ სიტუაციას ერთის მხრივ უშვებს რაღაც ესეთ ლიბერალურ მიდგომებს, მაგალითად როგორიც არის იგივე მეტადონის ჩანაცვლებითი პროგრამა, იგივე შპრიცების გაცვლის პროგრამა, ხო? აი მაგალითად შპრიცების გაცვლის პროგრამა რო ავიღოთ. ეს არის, როდესაც ნარკომომხმარებელი მოხმარებული შპრიცით, მაგალითად იგივე ქუჩაში ნაპოვნი შპრიცით მიდის შესაძლოა და აძლევენ ამას აბარებს, აძლევენ ახალს. მაგრამ იმ პირობებში, როდესაც ამ მოხმარებულ შპრიცში ჩარჩენილი ნარკოტიკული საშუალების, ასე ვთქვათ, მინიმალური ზღვარი არ არის დადგენილი და ეს შპრიცში ჩარჩენილი ნარკოტიკული საშუალება შეიძლება გახდეს ამ ადამიანისთვის 8 წლიანი მაგალითად საპატიმრო საშუალების, ხო, საფუძველი. რა თქმა უნდა, ეს უკვე ბლოკავს თვითონ ამ შპრიცების გაცვლის პროგრამასაც, იმიტომ რომ გარკვეულ საფრთხეს აყენებს. მაგალითად იყო ძალიან თუ არსებობს სტატისტიკა, აი საინტერესო ამ შპრიცების გაცვლის მეთოდთან დაკავშირებით. თუ მიგიცდებოდათ ამ სტატისტიკასთან ხელი, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ქუჩიდან აყავთ ადამიანები და მიღავთ ნარკოლოგიურ შემოწმებაზე და ამაზე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობს საუბარი. ეს იყო წინახელი უფლების დროს, ახლაც ასეთი მდგომარეობა და მუდმივად აპროტესტებს საზოგადოება ადამიანები, რომლებიც რამდენ დაცულად გრძნობენ ისინი თავს, როდესაც მიდიან და თუნდაც ამ შპრიცის გასასვლელად აბარებენ და უშოთ უკვე მოხმარებულს და მოაქვთ ახალი. რამდენად არსებობს საფრთხე იმის, რომ პოლიციის თანამშრომელი მათ გზაში დააკავებს და უშოთ აქვთ რამის ხელშეუხებლობის გარანტია? არანაირი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა პროგრამა, ხო, რომელშიც სახელი გვარით არა, რამდენადაც მე ესე კონკრეტულად არ მომიძიებია, მაგრამ მე მინახია უცხოური ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებები, რომ აი შვიცების გაცვლის პროგრამაში მონაწილეთ რაოდენობა არის ძალიან დაბალი. თუ არ ავწდები, ეს არის 5% სრული ამ ინექციური ნარკომომხმარებლების, ხო? ანუ ალბათ იქ აღირიცხება ის შემთხვევები, როდესაც ადამიანი მიდის, მიაქვს გამოყენებული შპრიცი და იღებს ახალს. ამიტომ თუ შედარებული იქნება ეს საერთო ინექციურ მომხმარებელთან, გამოვიდა, ანუ სამთავრობოების ინფორმაციით, ეს არის დაახლოებით ამ თემის 5%.
გასაგებია ბატონო შეხშეს აი კიდე ძალიან სერიოზული პრობლემა იყო და ეს თუ არ ვიცი 2013 წელს კი შეიცვალა მაგრამ პრობლემად მაინც შევა მაგალითად როგორც იყო ეგრეთ წოდებული ზედოზირების შემთხვევაში რომ ადამიანი შეიძლება გადარჩენილი იყო მაგრამ არ გამოუძახებიათ გამოძახებული ასე ვთქვათ სამედიცინო ჯგუფი ვალდებული იყო ამის შესახებ შეტყობინება გაეგზავნა პოლიციელისთვის რას იწვევდა იმას რომ ხშირად როდესაც ადგილი ქონდა ზედოზირებას აი იქ არსებული სხვა ნარკომომხმარებლები უარს ამბობდნენ პოლიციას დღეს ეს ვალდებულება აღარ აქვს მაგრამ 2015 წლის 30 სექტემბერს შინაგან სამინისტრომ მიიღო ბრძანება მინისტრის ბრძანებით დამტკიცდა და ნარკოლოგიურში გადაყვანის ინსტრუქცია და ინსტრუქციის მესამე მუხლის პირველ ნაწილში ერთ-ერთ საფუძვლად მითითებულია ასევე 112-ზე შესული შეტყობინების საფუძველზე პოლიციელისთვის როცა ხდება ცნობილი რომ პირმა მოიხმარა ნარკოტიკული საშუალება ეს არის საფუძველი იმისა რომ ასეთ შემთხვევაში ეს ადამიანი ამიტომ ეხა მე ჩვენ არ გვაქვს ესეთი კონკრეტული ფაქტები რომ უშუალოდ სამედიცინო ჯგუფთან ერთად პოლიცია მისულა მაგრამ არის ასე ვთქვათ ჩვენ ასევე გავიგეთ რამოდენიმე შემთხვევა რომ ეს ყოფილა საფუძველი მაგალითად მეორე დღეს ან რამოდენიმე საათის შემდეგ ვთქვათ იმ ბინიდან მაგალითად გამოსული ადამიანების გადაყვანის საფუძველი რომ გამხდარა ნუ ჩვენ ასე ვთქვათ 100% ვერ ვიტყვით რომ ეს მართლაც ესეა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამის სამართლებრივი საფუძველი პოლიციას აქვს რომ გამოიყენოს 112-ში შესული შეტყობინება მითუმეტეს მათთვის ეს ასე ვთქვათ თვითონ ის ტალღა რომელზეც ხდება ამის შესვლა ეს მათთვის ეს შესული ინფორმაცია ხელმისაწვდომია თავისუფლად როდესაც არსებობს ისეთი საფრთხე რომ დავუშვათ მე თუ კონკრეტული მუხლის შესაძლებელია აღიძრას ჩემს მიმართ ან გადამიყვანო ნარკოლოგიურ შემოწმებაზე და როდესაც მუდმივად საუბრობენ საზოგადოებაში შეიძლება იყოს სტერეოტიპი თუმცა ბოლომდე სტერეოტიპიც არ არის, იმიტომ რომ არაერთი ფაქტის შესახებ გვსმენია, თუნდაც ქვეყანაში რომ ნარკომომხმარებლები იყოფებოდნენ ერთ ბინაში, ერთ-ერთ ადამიანს მოუვიდა ზედოზირება, მიატოვა ყველამ და გაიქცა, იმიტომ რომ პოლიცია მოვიდა და მათ დაიჭერდა. ამ მიმართულებით, ამ ჩანაწერის გაუქმებაზე სხვა ფიქრობთ, დავუშვათ რაიმე სარჩელის მომზადებას, ან ამ მიმართულების სახელმწიფოსთან უფრო აქტიურ თანამშრომლობას. ანუ მე როგორც გითხარით, ანუ ის ვალდებულება თვითონ სამედიცინო სამსახურებს ეს გასაჩივრებული არის აი ამ ნარკოტესტირების ქუჩის იძულებით ნარკო გამოკვლევის წესთან ერთად ანუ 2015 წლის 30 სექტემბრის ის ბრძანებით დამტკიცებული ინსტრუქცია მათ შორის იმ საფუძვლით ის საფუძველიც არის მისი კონსტიტუციურობაც ასე ვთქვათ გასაჩივრებული ბატონო მიშა თქვენ ახსენეთ რომ შეურაცხმყოფელი ხშირ შემთხვევაში ხდება გადაყვანილი პირის ნარკო შემოწმება რას გულისხმობთ აი რა პროცედურა მიმდინარეობს როდესაც ქუჩაში პოლიციას ექნება გონივრული ეჭვი რომ არის ნარკომომხმარებელი და ხშირ შემთხვევაში შეიძლება 10 ადამიანის გადაიყვანონ კორპუსის ან საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიიდან. დიახ, იცით რა არის ზოგადად საფუძვლის გარეშე ადამიანის დაკავება, ეს თავისთავად ადამიანის ღირსებას საკმაოდ წინააღმდეგობაში მოდის ადამიანის ღირსებასთან. მითუმეტეს, როდესაც ხდება მისი გადაყვანა ნარკოლოგიურ ანუ მისი სახელმწიფო მას აღიქვავს მას უყურებს როგორც ასე ვთქვათ დამნაშავეს მიუხედავად იმისა არსებობს თუ არა რეალური საფუძველი თვითონ ურინო ტესტირება ანუ ბიოლოგიური მასალის ნიმუში ეს არის შარდის მიხედვით ხდება ამის დადგენა თვითონ ამ ბიოლოგიური მასალის ნიმუშის ასე ვთქვათ აღების პროცედურაც არის საკმაოდ დამამცირებელი გარდა ამისა უყურებს მოჩენილი რამეანთაც ხო კი ბატონო, ანუ მეთვალყურის გარეშე, მეთვალყურის თანდასწრებით აკეთებ, აბარებ ამ ბიოლოგიური მასალის ნიმუშს, გარდა ამისა, თვითონ იცით რა არის, ანუ თვითონ ის კანონმდებლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს გასაჩივრებული, კი ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, ვალდებულებას, რომ დაემორჩილოს მათ შორის ბიოლოგიური მასალის ნიმუშის ჩაბარებაზე, მაგრამ ხშირია, როდესაც უარს ამბობენ ადამიანები და მათ მიმართ ჩვენ გვაქვს არაერთი ასე ვთქვათ შემთხვევა არასამთავრობო
საქვთ ჩვენ ვაპირებთ რა კონსტიტუციო სასამართლოს წარმოადგენთ, როდესაც ის მაგალითად არაძლებდნენ საპირფარეშოთის არგებლობის უფლებას, იმიტომ რომ თუ გინდა გაგიშვათ ასე ვთქვათ დუალეთში, მაშინ ჩააბარე ბიოლოგიური მასალის ნიმუში. რაც ეს უკვე, ხო, ეს უკვე საკმაოდ ისეთი დამამცირებელი და ასე ვთქვათ ხიქსების შემლახველი მოპყრობა არის. ყოფილა ისეთ შემთხვევა, როდესაც მაგალითად ზამთარში გარეთ პორკილები დაუბიათ, რომ შეგწივდება და მალე ასე ვთქვათ მოგინდება საპირფარეშოთის არგებლობა და ამიტომ ასევე არის ბევრი სხვა შემთხვევა, მაგალითად იგივე ეს ქუთაისის შემთხვევა, როდესაც ადამიანის ანუ ადამიანის გარდაცვალება გამოიწვია გარკვეული შარდენი პრეპარატების მიღებამ. თუმცა ცალსახა ფაქტი იმის შესახებ, რომ ეს პრეპარატები მას აიძულეს მიეღო უშუალოდ, ხო, არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ ფაქტი არის ერთი, რომ ეს ადამიანი გადაიყვანეს, შემდეგ იგი გარდაიცვალა, წნევა დაუვარდა. სახელმწიფო პასუხისმგებელი, როდესაც გადახარჯა. ისიც არის ასეთ შემთხვევაში ყოველთვის მტკიცების ტვირთი, ანუ რომ არ ქონდა ადამიანის უფლებას დარღვევას ადგილი, ამის მტკიცების ტვირთი არის ყოველთვის სახელმწიფოს. ბატონებიშა, თქვენ ახსენეთ, რომ ხელბორკილებით საპირფარეშოში სარგებლობის უფლებას არაძლევდნენ. აი ამ დროს მუდმივად მებადება შეკითხვა მაშინ, რა აზრი აქვს საკონსტიტუციო სასამართლოში რამის გასაჩივრებას, მაშინ როდესაც კრძალავს კანონი ცალსახად, რომ არ შეიძლება ხელბორკილი გამოიყენო ქუჩაში, სიცივეში და ამყოფო ადამიანი იმისთვის, რომ მალე მოუნდეს. ანუ მიუხედავად ამისა, ხო არა, გაგრძელდება პრაქტიკა? პოლიცია მაინც, თქვენ როგორც ამბობთ, აკეთებს გადახლებას კანონიდან და თავის სასარგებლო ლოთ იღენებს იმ კონკრეტული მომენტიდან გამომდინარე. დავუშვათ, არ მისცემს სარგებლობას საპირფარეშოთი, რომ ისარგებლოს ამის უფლებას. ამ დროს მუდმივად მიჩნდება შეკითხვა, რა აზრი აქვს მაშინ კანონმდებლობას, თუ არ არის პოლიტიკურ დღის წესრიგში თუ არ დგას საკითხი იმის, რომ არ მოხდეს ამ ადამიანების დასჯა. დიახ, რა თქმა უნდა, ანუ პოლიტიკური საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ არ არსებობს პოლიტიკური ნება, იცით რა, ხა ზოგადად შეიძლება სახელმწიფოს საერთოდ გაუქრეს პოლიტიკური ნება, რამე გააკეთოს. მათ შორის შესაძლებელია, რომ კონსტიტუციაში შევიდეს ცვლილება და საკონსტიტუციო სასამართლოს გაუქმდეს. მაგრამ ანუ ჩვენი მხრიდან რაც არის გასაკეთებელი, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავაკეთოთ. თუ ეს პროცედურა და ამ პროცედურის მომწესრიგებელი ნორმები გაუქმდება, საკონსტიტუციო სასამართლო თავის დასაბუთებაში, მოტივაციაში აუცილებლად იტყვის, რატო გაუქმდა და ასე ვთქვათ, მისცემს ნახებს სახელმწიფოს შემდგომი მოქმედების კონსტიტუციურ ფარგლებს. ამაში უკვე ჩაერთვება საერთო სასამართლოები, ვინაიდან ყოველი კონკრეტული საქმე მივა სასამართლოში და რაც გამოიწვია რეალურად, მაგალითად იგივე მარიხუანასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილ ქარიშვილის საქმეზე მიღებულ გადაწყვეტილებაში. გადაწყვეტილებამ გამოიწვია ის, რომ ამან ასე ვთქვათ, შექმნა საფუძველი იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართეს თვითონ საერთო სასამართლოებმა ძალიან ბევრ ზუსტად ნარკოტიკების მოხმარებასთან დაკავშირებულ საკითხად. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თუ ამას დააკმაყოფილებს საკონსტიტუციო, შემდეგ უკვე საერთო სასამართლოების დახმარებით სახელმწიფო უკვე იძულებული გახდება, რომ მაქსიმალურად, ესე ვთქვათ, შეიძლება იყოს ერთეული შემთხვევა, თუმცა არ იქნება გლობალური. ხო, ასეთი შემთხვევების და უარეს შემთხვევების გამორიცხვა, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, ეს ხდება ასევე ევროპაშიც, ევროპის ქვეყნებშიც. თუმცა, ნუ უკვე სამართლებრივი საფუძველი, ასეთი თვითონ სამართლებრივი საფუძველი არის ძალიან, ასე ვთქვათ, არა კონსტიტუციური და მთელი ეს პროცედურა საკანონმდებლო და ნორმატიულ დონეზე. და თუ ამას ჩვენ მივახცევთ, რომ გავაკეთდეს, როგორც მოლოდინი გაქვს და გადაცემის დასრულების დროს მომიდა. ის რა არის, მოლოდინი ყოველ შემთხვევაში იმაში ვართ. სავარაუდოდ ჩვენ ვარაუდით ეს უნდა მოხდეს ალბათ 2017 წლის გაზაფხულის დასრულებამდე. იმედი გვაქვს, რომ საბოლოო გადაწყვეტილება უკვე ასებითი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. და ბატონ მიშა, ბოლოს კითხავთ, თვით თუ არა, რომ საპატრულო პოლიცია ძალოვანი უწყების გადამზადება უნდა მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ დაუშვათ უკვე მოხდება, აღარ იქნება დაშვებული ის, რომ კონკრეტული ადამიანების ჯგუფი გონივრული ეჭვის საფუძველზე აიყვანონ, გადაიყვანონ ნარკოლოგიურ შემოწმებაში.
მათ უნდა ჩაუტარეთ თუ არა გარკვეული ტრენინგ კურსი, გაიარონ გარკვეული ღონისძიებები იმისთვის, რომ ზუსტად იცოდნენ თქვენ როგორც ახსენეთ 3000 არ აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში, შემდეგ ნარკომომხმარებელი და დანარჩენ 11000 უბრალოდ გაისეირნა 12 საათით იმყოფებოდა ნარკოლოგიის შემოწმება. კი, რა თქმა უნდა, მე ჩვენთვის რამდენიც არის ცნობილი, თვითონ შინაგან სამინისტროს სტარდება სპეციალური ტრეინინგები, მათ შორის როგორ ამოიჩნო ნარკომომხმარებელი, ის რაღაც მახასიათებლები, თუმცა ალბათ მე უკვე ძალიან სერიოზული მუშაობა იქნება საჭირო თვითონ იმ საფუძვლების ასახსნელად, თუ რა შემთხვევაში და როგორ უნდა მოხდეს, მაგალითად იგივე ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსის 55 მუხლით, მუხლით გათვალისწინებული სამართლდარღვევის ადმინისტრირება. ამიტომ მეც რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული სამუშაოა ჩასატარებელი ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი, რომ დასრულდება საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ უკვე თქვენი სარჩელის იმედია მიიღებს წარმოებაში და განსულა, რომ დასრულდება, აუცილებლად გელოდებით ამ სტუდიაში და ერთად ვისაუბროთ, შემდეგ უკვე მივაწოდოთ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც ამალდამოკიდებულია ან მოიხმარს ნარკოტიკულ საშუალებებს. ამ შემთხვევაში რისი უფლება ექნებათ და რისი უფლება არ ექნებათ, რის უფლებას აძლევს მათ კონსტიტუცია და როგორ დაიცვან საკუთარი ერთი თავიდანვე შეიძლება ითქვას, რომ მათ აქვთ ყველა ის კონსტიტუციური უფლება, რომელიც ნებისმიერ სხვა ადამიანს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონაც ვთქვათ, ყველანაირად ეცადონ ხოლმე, რომ ან მაგალითად იგივე არის სახლდამცველი ცხელი ხაზი, ვთქვათ, მართალი ეს ქალაქებში მოქმედებს და უკვე არის შემთხვევები, როდესაც ჩვენ გვირეკავენ ნარკოლოგიურ გამოკვლევის დროს. ამიტომ მაქსიმალურად საჭიროა, რომ თავის უფლებები იცოდნენ და დაიცვან თვითონ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და დაველოდოთ უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, თავარი ეჯერ წარმოებაში მიიღოს და შემდეგ უკვე განიხილოს. ჩვენ დღევანდელი სტუმარი იყო სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენელი მიშა შარაშიძე, საუბრობდით იძულებით შემოწმებასთან დაკავშირებით ნარკოლოგიურის კუთხით. დაუბრუნდებით მომავალ შაბათს უკვე სხვა თემით და სხვა სტუმართან ერთად. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და გვისმენთ. თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.